Ja, მნიშვნელოვანი დღე იყო. მე ვთვლი ერთ-ერთი იმიტომ, რომ ალბათ ევროპისთვის ეს მნიშვნელოვანი სიგნალი იქნება იმის, რომ ევროკავშირში საჭიროა გარკვეული რეფორმების გატარება, თუმცა მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი მე მაინც თვლის არის, რომ ამან კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ თავისუფალ სამყაროში პოლიტიკური თუ ეკონომიკური გაერთიანებები არის ნებაყოფლობითი და ქვეყნებს მათ შეუძლიათ გაერთიანდნენ თავისუფლად ასეთ ორგანიზაციებში და ასევე თავისუფლად შეუძლიათ რომ დატოვონ 17 მილიონზე მეტმა ბრიტანელმა უარი უთხრა ევროკავშირში ყოფნას, მაგრამ 16 მილიონზე მეტმა ბრიტანელმა მოისურვა რომ დარჩენილიყვნენ. ანუ რეალურად ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა თავისი ნება, დემოკრატიულად მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება და მე ვფიქრობ, რომ მთავარი გზავნილი მაინც ამ შედეგისაც ხადია. ეს არის მთავარი ღირებულება, თავისუფლება და ნებაყოფლობითი გაწევრიანება ისეთ ალიანსებში და გაერთიანებებში, როგორც არის ევროკავშირი. რაც შეეხება საქართველოს, ცხადია ეს საქართველოსთვის თავის საგარეო კურს არანაირად არ ცვლის, რადგან ევროკავშირი მაინც რჩება ყველაზე ძლიერ პოლიტიკურ და ეკონომიკურ გაერთიანებად, რომლისკენაც ჩვენ უნდა მივისწრაფოდეთ და ეს ასეც არის. საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ეთანხმება იმას, რომ ჩვენი დემოკრატიული მშვიდობიანი და წარმატებული მომავალი ეკონომიკურად მათ შორის ცხადია არის სწორედ ევროპაში. ცხადია ევროსკეპტიკოსები და მათ შორის რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაციის ბევრი წარმომადგენლისთვის შეიძლება ეს გასახარი იყოს, რომ ბრიტანეთმა დატოვა ევროკავშირი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მათი სიხარული იქნება ძალიან არასწორი, რადგანაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთი რომ ბრიტანეთი ცხადია დარჩება აბსოლუტურად ერთგული იმ ღირებულებების, რომელსაც ატარებს ევროკავშირი და სწორედ ასეთი მოკავშირე იქნება ის ქვეყნების და ამით ის არანაირად არ დათმობს თავის პრინციპულ პოზიციებს მათ შორის რუსეთთან მიმართებაშიც და მეორეს მხრივ ევროკავშირიც თავისთავად გერმანიის, საფრანგეთის, იტალიის, ესპანეთის და დანარჩენი 27 წევრი ქვეყნისა, ანუ ბრიტანეთის გამოკლებით, ასევე დარჩება იმ ღირებულებების ერთგული, რომლისკენაც ჩვენ მივისწრაფით და რომლის დასამარებად სურს სწორედ რუსეთს, როდესაც ის ებრძვის უკრაინას, საქართველოს და ზოგადად თავისუფლებას ჩვენს რეგიონში.